2014 წელს თქვენმა ხელისუფლებამ შეცვალა კანონი და ფაქტობრივად აკრძალა, ნუ რაღაცა შეზღუდვა შემოიღო სკოლაში მიყვანის ასაკის. გავიდა გავიდა. Am 9 წლის განმავლობაში მე მგონი ეს უკვე მეორე ჩედის გახანგრძლივების მიმართულებით ცვლილება, ანუ თითქოს უკან ვიხევთ ხო ამ თვალსაზრისით. Და კითხვა არის რომ საერთოდ ვინ არის პასუხისგებელი რომ გადაწყვიტოს როგორი იქნება მისი შვილის ან ბავშვის აღზრდა ან რაღაც განათლების ამბავი. Და ჩვენ ფაქტობრივად აი ახლა ვართ ფაქტობრივად ისეთივე რაღაცნაირი სოციალისტური ქვეყნის სისტემა, სადაც გვინდა რომ ახალი თაობა აღზარდოს სახელმწიფო, ხო? Და აი ახლა ჩემი კოლეგა მეუბნებოდა რომ ჩვენ ილია ჭავჭავაძეზე დიდი ქართველი ამ ქვეყანაში არ ყოლია. Და ილია ჭავჭავაძემ სახელმწიფო სკოლები დააარსა თუ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება შექმნა ქართველი ადამიანების ნებაყოფლობითი შეწირულობის საფუძველზე. Მე მგონი ძალიან კარგად გვესმის, რომ ილია ჭავჭავაძემ ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა გააკეთა, იმიტომ რომ რა ვიცი, ადამიანებს საშუალება ქონოდათ და ერთმანეთს დახმარებოდნენ განათლების მიღებაში. Და ჩვენ გვაქვს სკოლები, რომელშიც ფაქტობრივად მთავარი პრობლემა ის კი არ არის, როდის მივიყვანთ ბავშვ სკოლაში. Არამედ მთავარი პრობლემა არის, რომ თითოეული საკითხი ამ სკოლის არის რეგულირებული. Ჩვენ გვაქვს ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელიც ფაქტობრივად არის სტრესის ძირითადი განმაპირობებელი ბავშვისთვის. Თქვენ იცით, რომ მე თავის დროზე, აუ ცოტა ჩუმად ვილაპარაკეთ, თორემ მე ვიღლებ და თქვენ არ გაინტერესებთ მესმის, მაგრამ ხვალურობთ, წრად ვილაპარაკეთ. Ესე იგი, მე მქონდა სკოლა. Ამ სკოლაში, ვიდრე ჩვეულებრივ პირველ კლასში მოვიდოდნენ ბავშვები, ჩვენ ჰქონდა ფრესკული. ფრესკული იყო 5 წლის, 6 წლის ასაკის ბავშვებისთვის. Და ამ ფრესკულში ჩვენ შეგვეძლო, რომ როგორც ჩვენ წარმოგვედგინა ბავშვების საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, ისეთი წესრიგი მოგვეწყო. ვასწავლიდით უკვე არითმეტიკის დასაწყის, კინოში დადიოდნენ, თვითონ აწყობდნენ კინოში რაღაცა სპექტაკლებს, ბილეთებს ყიდიდნენ, რა ვიცი, ჯდებოდნენ, რიქში დგებოდნენ და ასე შემდეგ. გართობა იყო რა. Და მე არ მახსოვს, რომ ჩვენ ფრესკულში ერთ ბავშვს მაინც ჰქონოდა ფსიქოლოგიური პრობლემა. Ანუ ეს ფსიქოლოგიური პრობლემები თუ იყო პირიქით, ეს ჯგუფი და ეს გარემო ეხმარებოდათ ამ ბავშვებს ამის დაძლევაში. Ფოთაშორის ჩემი შვილიც, პატარა შვილიც ფრესკულში სწავლობდა, ანუ მოესტრო მაგას და. აი პირველ კლასში რომ გადადიოდნენ ფრესკულიდან, იგივე შენობაში, აი გვერდზე ოთახში, სადაც უკვე მოქმედებდა ეროვნული სასწავლო გეგმა. აი იქ იწყებოდა პრობლემები. Და იქ იწყებოდა პრობლემები არამარტო ჩემ სკოლაში, აი თქვენ რაც იცით პრობლემების შესახებ. ყველაფერი იწყება იმ სკოლებში, სადაც თქვენი ეს ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელიც არის ხისტი წესრიგი, სადაც ბავშვი 40 წუთის განმავლობაში, 45 წუთის განმავლობაში პირველი კლასი, მე-6 წლის ბავშვი, ჩუმად უნდა იყოს. გესმით? აი ჩუმად უნდა იყოს, აი სულ სხვა წესრიგია. Და ამ წესრიგს მართლა ფსიქოლოგიური რაღაცა თვალსაზრისით მომზადება ჭირდება, თორემ იმიტომ რომ ბავშვი ისტრესება. ოღონდ ეს სტრესი ვიღაცის ბრალი კი არ არის, ჩვენი ბრალია. აი იმის ბრალია, რომ სკოლებს არ აქვთ ელემენტალური თავისუფლება, რომ თვითონ როგორც გადაწყვეტენ საკუთარი მომხმარებლებისთვის, საკუთარი კლიენტებისთვის ისეთი მომსახურება მოაწყოს, რომელიც ამ ბავშვების ტრავმირებას არ გამოიწვევს. გესმით? Ანუ მაგალითად მე რო პირველ კლასში ბავშვები ანუ ვიღებდით, ჩვენი გვატარებდით ფსიქოლოგიურ ტესტირებას, იმიტომ რომ ამ გამოცდას თუ აი ამ განსაცდელს ბავშვებს რაც ელოდება პირველ კლასში, 6 წლის ბავშვი აიტანს თუ ვერ აიტანს, იმიტომ რომ მართლა ესეა. ოღონდ ეს ასაკთან კი არ არის ძირითადად, ბატონებო, დამოკიდებული არის იმ გარემოზე, სადაც ეს 6 წლის ბავშვი მოხვდება. ხო და ეს არის მთავარი პრობლემა. აი ხა მაგალითად, აი ტექნიკურად თქვენ რო ასახელებთ, რომ არის ინფრასტრუქტურული პრობლემა. აი ხა ვკითხულობდით დემოგრაფიულ სტატისტიკას. შეგიძლიათ შეხვიდეთ საქსტაგდის ვებგვერდზე და რას ნახავთ, იცით?
ბოლო 9 წლის განმავლობაში, ბოლო 9 წლის განმავლობაში, როდესაც დაახლოებით თქვენ ეს კანონი მიიღეთ და შეზღუდეთ 6 წლის ბავშვების 6 წლის ქვემოთ ბავშვების მიყვანა პირველ კლასში. ბავშვების რაოდენობა რამდენი იყო, იცით? 60000. და დღეს რამდენია, იცით? 45000. ანუ 15000 ბავშვით ნაკლებია ასაკობრივ ჯგუფში ბუნებრივად. ხტერით ბუნებრივად შემცირდა რაოდენობა იმ ბავშვების, რომლებიც პირველ კლასში მივიდოდნენ. ეს რაღაც ჩაულებრივი კოჰორტის ვარიაცია ახოლმე. ანუ სინამდვილეში ჩვენ დღეს არანაირი საჭიროება წესით არ უნდა გქონდეს ჭარბი თუ დიდი რაოდენობით ბავშვების აუცილებლად მომსახურების. მაგრამ მეორე საკითხი, რაც მე ვერ გავიგე და რაზეც კითხვაც დავსვიდა დამაზუსტებელი ვთხოვე, ეს არის კერძო სკოლები. ანუ კერძო სკოლებში, რომლებშიც აი იგივე არა, როგორ გამეცით პასუხი კაცო, კერძო სკოლებს მიეცით შესაძლებლობა რა შუაშია, არ ვიცი, მიიღონ კერძო სკოლებმა, მათ ხო ინფრასტრუქტურის პრობლემა ვერ ექნებათ. ანუ თუ აქვთ ინფრასტრუქტურის პრობლემა, ისინი ხო ბევრად მოქნილები არიან, რომ თუ სინამდვილეში თქვა დღეს არ შეუძლიათ მათ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება, როგორც კი მათ ეს უფლება გაუჩნდებათ და დაინახავენ, რომ ბაზარზე მოთხოვნა არსებობს, ისინი განსხვავებით სახელმწიფოსგან, რომელიც ნელაქმნის რესურსებს, მომსახურების რესურსებს, მათ ძალიან სწრაფად შეუძლიათ ადაპტირება. ხო და ამის გათვალისწინება რა პრობლემაა? ანუ ესე რომ გავმიჯნოთ, იმიტომ რომ მაგალითად თქვენი ახალი მინისტრი, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩვენი კომიტეტის თავმჯდომარე იყო, მოვძანდა კომიტეტზე და ჩვენ ხო და ძალიან ისეთი ჩემი აზრით ნორმალური საუბარი და ის სრულად საღად ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც რამოდენიმე აბიცი დღის თუ კვირის მისულმა შეამჩნია სისტემაში. და ყველას ისმის, რომ ეს პრობლემები არის. მაგრამ თუ ეს პრობლემები არის, სადღაც ხო უნდა მოეშვას ჭანჭიკები, ხო? სადღაც ხო უნდა გაჩნდეს შესაძლებლობა, რომ ბუნებრივად გადაწყდეს ეს პრობლემები. ამიტომ სინამდვილეში მე მართლა კოლეგებო გთავაზობთ, რომ ანუ უბრალოდ დავფიქრდეთ, რომ ჯერ ერთი საერთოდ არ არის სახელმწიფოს საქმე ხისტი კრიტერიუმების დადგენა. იმიტომ რომ ნებისმიერი წესიერი სკოლა, ნებისმიერ ბავშვს, რომელიც მასთან პირველად მიდის, თუნდაც პატარა არ იყოს, 6 წლის არ იყოს და არ ვიცი, მეხუთე კლასში გადადიოდეს, მას აუცილებლად ამოწმებს მის შესაბამისობას, მის სასწავლო პროგრამასთან თუ მის გარემოსთან ამოწმებს. აქედან გამომდინარე ხისტი შეზღუდვის საჭიროება საერთოდ არ არის. მეორე ფაქტორი, რომელიც ამ თქვენი ასე თქვა წინადადების საწინააღმდეგოდ მუშაობს, რომ 15000 ბავშვით შემცირდა პირველ კლასელების რაოდენობა ბოლო 9 წლის განმავლობაში. ანუ ის ინფრასტრუქტურა, თქვენ რო ამბობთ, რომ ინფრასტრუქტურის დეფიციტი გვაქვს, წესით არ უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ რამდენი პროცენტი გამოდის, ხო? მე-4-ია 60000 ბავშვის 15000 ბავშვი. ანუ ფაქტობრივად 25%-ით არის შემცირებული მომსახურების გაწევა, ვისაც ჭირდება იმათი რაოდენობა. და მესამე, კერძო სკოლებს თავაზობთ, ხო? კერძო სკოლებში სახელმწიფოს ეს ნაწილი ვალდებულებების, აი თქვენ როგორ ტრიპში ხართ, საერთოდ არ არის და შესაძლებლობა არის, რომ თუ ეს პრობლემა მართლაც არსებობს, კერძო სკოლების მეშვეობით მოვაგვაროთ. ანუ სამი სხვადასხვა არგუმენტი მაგ, რომელზეც ჩვენ რეალურად პასუხი ვერ გავიგეთ და ისე შეიძლება, რომ ეს კანონი მithumetes, აი ხატია კითხულობდა და მე ვერ გავიგე ხატიას უპასუხეთ თუ არა. დაჩქარებული წესით რა საჭიროა ასეთი კანონის მიღება? 9 წელი ქონდა ეს რეგულაცია. ანუ 9 წლის განმავლობაში ასე რაღაცნაირად ცხოვრობდით და დაჩქარება რა თუნდა ამას, წესიერად გველაპარაკა, გაგვერჩია, იქნებ რაღაცა შევთანხმებული ყავით კიდეც, რომ ან კერძო სკოლები გაგვეთა, ან საერთოდ ამოგვეღო ეს რაღაცა გიჟობა, კარგად დაგვეთვალა, იქნება საერთოდ არ გვაქვს პრობლემა. იქნება უბრალოდ უკან დახევის რაღაცნაირად გვეუხერხულება, ხო? არ არის პრობლემა, ტასაც დაგიკავთ თუ გაითვალისწინებთ და აი თუნდაც მცირედით გავაუმჯობესებთ აი ამ თქვენს მიერ შემოტანილ რეგულაციას. და ისე ბლანკეტურად კი არ გავაკეთებთ არამეს, არამედ რაღაცა გონებას დავატანთ და ვიტყვით, რომ აგერ ბატონო, აი ამ მიმართულებით სვლას სწორია და რა ვიცი, წავიდეთ კერძო სკოლების დერეგულაციის მიმართულებით, მაგალითად თუნდაც ამ ნაწილში.
ესეც ხო შეესაბამებოდა თქვენი ministris მიერ გაცხადებულ პოლიტიკას და აქვე შეგვიძლია დაიწყოთ აღსრულება. ანუ აი ეს შენიშნო იმაქ და ამის თქმა მინდოდა. ალბათ კიდე ბევრი რაღაცა შეიძლება, მაგრამ ისეთი პატარა საკითხია ჩაკვეხებული აქ, რომ არ ვიცი. ანუ ეს ხო რეალურად ჩამოწერა სკოლის ავტონომია რა შუაშია თუ ჩვენ აქ. აი როგორც ერთი სკოლა გქონდეს ხო მთელ ქვეყანაში, აი ესე ვუდგენთ ჩვენ აქ სკოლას წესებს. და რა ჩვენი საქმეა? ჩვენი რა საქმეა სკოლაში როგორი წესები იქნება? კარგი, სულ ეს იყო, მადლობა. Hello.